მესამეები დღეს ხუჩაბათია და რადიო სამხრეთის კარჩეს ეთერშია გადაცემა ექიმ იგუჩოს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას ტექნედევარ. დავანდოთ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებ ღრმა ვენური თრომბოზთან დაკავშირებით, ზოგადად რა არის ღრმა ვენური თრომბოზი, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, როგორ ხდება მისი დადგენა, მკურნალობის გზები, რა არის გამომწვევი მიზეზი, განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც მსოფლიოში პანდემია იმ პაციენტების, ვისაც ღრმა ვენური თრომბოზი აწუხებს, როგორ უნდა გაუფრთხილდნენ თავს. ამ საკითხებთან დღევანდელი ჩვენ გადაცემაში ისაუბრებ კლინიკა მეთორმონის მოწვეული სახთა ქირურგი ლევან გოგლიაშვილი. მოგესალმებით ბატონო ლევან და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენმა ყურებელს. ძალიან კარგი რომ გვეძლევა შანსი, რომ პანდემიის პირობებში, როცა ხალხი ვერ მიდის ეკიპთან, ჩაკეტილია გზები, ეშინია და ვერ იღებენ დახმარებას, საშუალება გვეძლევა, რომ აი ესეთი ფორმით დავეხმაროთ მას და მივაწოდოთ ინფორმაცია. მადლობა კიდევ ერთხელ. პირველ რიგში რომ ავხსნათ ლევან, რა არის ღრმა ვენური თრომბოზი და მისი გამომწვევი მიზეზები რა შეიძლება ჩაითვალოს? ღრმა ვენების თრომბოზი ეს არის დაავადება, რომლის დროსაც ვენებში ყალიბდება თრომბი და იწვევს სისხლის უკუდინების შეფერხებას გულისკენ. შესაბამისად ვლინდება სიმპტომები, როგორც არის ფეხის შეშუპება, ტკივილი, დაჭიმულობა, ფერის შეცვლა და ყველაზე მნიშვნელოვანი და საშიში, რაც ამ დაავადებას შეიძლება ახასიათებდეს და ამ დაავადებას დაავადება ქართულდეს, არის ის, რომ გამოიწვიოს ფილტვის არტერიის თრომბოემბოლია, რაც ხშირად ლეტალური შედეგით მთავრდება და ძალიან ცუდი გართულება ამ დაავადების. ამ დაავადების გამომწვევ მიზეზებს, რაც შეეხება, ძალიან ბევრი არის, მაგრამ როგორიც არის მაგალითად გაატანილი დიდი ოპერაციები, ტრავმატოლოგიური ოპერაციები, ეს არის ზოგად ქირურგიული ოპერაციები, მოტეხილობები, ანამნეში უკვე არსებული ღრმა ვენების თრომბოზი, ხანგრძლივად მოგზაურობა, ხანგრძლივად ფრენის დროსაც შეიძლება განვითარდეს, ასევე შეიძლება რასაც გენეტიკურად აქვს სისხლის შეერდების დარღვევები, მათ შეიძლება განვითარდეთ, ორსულობა, მშობიარობა, ასევე ჰორმონალური პრეპარატების მიღება, კონტრაცეპტივების მიღება და სხვა გენეტიკური ფაქტორები, რომლებიც რთულდებიან ღრმა ვენების თრომბოზით. ანუ შეიძლება ჩაითვალოს თქვას, რომ ქალები უფრო არიან რისკ ჯგუფში ამ შემთხვევაში, ვიდრე მამაკაცები? და ხო, ერთი ის და ნუ და ვისაც აქვს ქრონიკული ვენური დაავადება და ვარიკოზული დაავადება, ისინიც მიეკუთვნებიან ამ რისკ ჯგუფს. და რაც შეეხება ქალები თუ კაცები, აქედან გამომდინარე უფრო ქალები უფრო არიან მიდრეკილი ქრონიკული ვენური დაავადების განვითარებისა და ღრმა ვენების თრომბოზისაკენ უფრო დიდი პროცენტულობა ძალიან ცოტა არის განსხვავება ახლა თრომბოზის ვარიანტში, თორე ღრმა ვენების დაავადების შემთხვევაში ქალებს უფრო მეტი აქვთ, რა თქმა უნდა, ამოვლენა ვიდრე კაცებს. ასაკებია. როგორ ხდება დიაგნოსტიკა, ანუ ამ დაავადების პროცენტები? გასაგებია. დიაგნოსტიკას რაც შეეხება, პირველ რიგში საჭიროა პაციენტის ანამნეზის შეკრება და თუ როგორ დაიწყო სიმპტომები, როგორც არის შეშუპება, ფერის შეცვლა, სიმხურვალე ფეხში, ტკივილი და ასევე ყველაზე მარტივი ჩვენთან საქართველოს პირობებში არის ქვემო კიდურების ვენების დუპლექს სკანირება ფერადი კარტირების რეჟიმში, რომელიც პრაქტიკულად 100%-ში მივხვდებით პაციენტს ღრმა ვენების თრომბოზი აქვს თუ არ აქვს. თუმცა აი ევროპაში და ამერიკაში ამას ემატება დედიმერის განსაზღვრაც, სანამ პაციენტს თუ მაგალითად ორი დღე რაც ფეხი შეუშუპდა და მიმართა ეკიმს, უგებენ დედიმერს, თუ დედიმერი არ აქვს პაციენტს, ანუ ნორმაში აქვს, მაშინ აღარ უკეთდება დუპლექს სკანირება, მაგრამ თუ დედიმერი არ მომატებული, მაშინ უტარდება ქვემო კიდურების ვენების დუპლექს სკანირება და დასტურდება ამით აქვს თუ არა პაციენტს ღრმა ვენების თრომბოზი. ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ რეალობაში, როცა პაციენტს მომართავს სტეთჩივლებით, უფრო მარტივია დაუნიშნო ქვემო კიდურების ვენების დუპლექს სკანირება, ვიდრე კიდე დამატებით სხვა ანალიზებზე აგზავნო. ამიტომ ჩვენ პირდაპირ დუპლექს სკანირებას ვაკეთებთ. გასაგებია. ზოგადად როგორ ხდება ვენური თრომბოზის მკურნალობა, ანუ რამდენად რთული პროცედურა არის, არის მედიკამენტები, რომელიც ჩარევასაც დაჭიროა?
გასაგებია. რაც შეეხება ღმაონების თრომბოზის და ფლებოთრომბოზის მკურნალობას, ძირითადად არის ხოლმე კონსერვატული მკურნალობა, ანუ ეს მოიცავს კომპლექსურ მიდგომას, სადაც შედის ანტიკოაგულანტები, ანტიაგრეგანტები, არასტეროიდული ნივთიერებები, გუჭისდამცავი პრეპარატები, ქადასხმები და სხვა დოზებით, არის სხვა მედიკამენტები, არის ნემსებით, ეგრეთ წოდებული, აი პაციენტების გასაგებად რო იყოს, არის ნემსებით და ტაბლეტებით მკურნალობა. და სხვა კურსები არის სხვა ხანგრძლივობით. თუ კონსერვატული მკურნალობა არიღებს ხოლმე შედეგს, მე უკვე და უკვე ხდება ხოლმე უფრო აგრესიული მკურნალობა, როგორც არის ოპერაციული ჩარევა, თრომბექტომია, თრომბოლიზისი, თრომბოასპირაცია და ასევე ხშირად კავაფილტრის იმპლანტაციაც. კავაფილტრის იმპლანტაციაც და ეს ზემოთ აღნიშნული გართულება რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მკურნალობის რაუნდების თრომბოზის მკურნალობის ერთ-ერთი ასპექტი არის ის, რომ პაციენტს უნდა და კარგად უნდა გამოვიკვლიოთ აქვს თუ არა მოფლოტილე თრომბი. ანუ ეს რას ნიშნავს? როდესაც აქვს პაციენტს რაუნდაში თრომბი და თრომბის ბოლო მოძრაობს, ანუ მოძრაობს განა ჩვენ როგორც განაპირობებს მოძრაობს, ანუ ისი კედლები თრომბის თრომბის კედლები მიმაგრებული არის თუ არა артерი, ანუ ვენის კედელზე კარგად. ეს ამ ეს დასტურდება, ესე იგი, ультраბგერითი კვლევით, ეგრეთ წოდებული დუპლექს სკანირებით. და თუ დადგინდება, რომ მოფლოტილე თრომბის ნაწილი არის დაახლოებით 5 სანტიმეტრზე მეტი, და უკვე პაციენტს აქამდეც ჰქონდა, თქვა, ფილტვის артерიის თრომბოემბოლია დადგენილი და თან ამასთან თუ კიდე ემატება, რომ ვერ მკურნალობს სულფასოვნად, თქვა, იმიტომ რომ კუჭის წყული აქვს და ვერ უნიშნავთ გამათხელებლებს, აი უკვე აქ ერევა ოპერაციული ჩარევა, ან კავაფილტრის იმპლანტაცია, ან ვენის ლიგირება, ან თრომბის ამოღება. კონკრეტულ პაციენტთან ხდება კონკრეტულად მიდგომა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ხშირად გამოყენებადი მკურნალობის ტაქტიკა, რა თქმა უნდა, არის კონსერვატული მკურნალობა. პაციენტი კლინიკაში უნდა მოთავსდეს დაახლოებით 8 დღე, ველოდებით მკურნალობის შედეგს, აკონტროლოს დუპლექს სკანირებას და მერე უწერთ სახლში დაკვირვებაზე ყოველ ერთ თვეში, სამ თვეში, ექვს თვეში. მაგრამ თუ მოფლოტილია თრომბი გამვითარდა და მოფლოტილია თრომბი, ხო? машин უკვე როგორც აღვნიშნეთ, ან ლიგირება უნდა გაკეთდეს, ან თრომბექტომია, ან კავაფილტრის იმპლანტაცია. კავაფილტრის რა არის კავაფილტრი, გვაქვს გასაგებია იყოს, ესე იგი ფერხის ვენები რომიდის დაახლოებით ჯიპის არეში უფრო ქვემოთ ერთდება ერთმანეთთან, წარმოიქმნება ერთი დიდი ვენა, რომელსაც ქვია ღრუ ვენა, ეგრეთ წოდებული ვენა კავა, რომლითაც საბოლოო ჯამში შეხედის გულში. და ჩვენ ზუსტად აი აქ ე გაერთიანებულ ვენაში აი ესეთ ფილტრს გავს თრომბების ზემოთ, რომ რაც აუნდა თრომბი წამოვიდეს ერთი ფეხიდან იქნება თუ მეორე ფეხიდან იქნება, დაიჭერს ეს ფილტრი ამ თრომბს და ფილტვებისკენ არ გაუშვებს, რომ არ მოხდეს ფილტვის артерიების დახშობა თრომბით და არ გამოიწვიოს ფილტვის артерიის თრომბოემბოლია. და სულთქვის უწავე უკმარისობა და მე სარეანიმაციო პაციენტი ვარ გახდეს. გასაგებია. ან თქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ გამათხერებულთან დაკავშირებით რო ხშირია ხოლმე თვითონ მოსახლეობა, პაციენტები თვითნებულ მკურნალობას მიმართავენ. აი, როდის უნდა მიმართოს ზოგადად ადამიანმა ექიმს რა პირველი სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში და რა შედეგამდე შეიძლება მივიდეს ადამიანები თვითმკურნალობით? გასაგებია შესანიშნავი კითხვა, ძალთან ალბათ არა მარტო საქართველოსში, არამედ მსოფლიოში ბევრი პაციენტი თვითნებურად იწყებს მკურნალობას, რომელსაც საბოლოო სავალო შედეგებამდე მიუყვარ. თან ესეთი ნიუტრიენტები, როგორიც არის გამათხელებლები და თან პლუს ამას, როგორიც არის ვარფარინი, მაგალითად ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ პაციენტები და ხშირად ექიმებიც არასწორად ნიშნავენ ხოლმე ვარფარინს. ყველა პოთრომბინის ინდექსი ოდნავ რომ მოიმატებს და რაღაცა 2 და 3 რო გადასდება ნორმის ზღვარს, ეგრევე ვარფარინს უნიშნავენ ხოლმე. ნუ საშინელება ეს ამაზე სხვა კომენტარი გაკეთება შეუძლებელია. რა შეიძლება პაციენტები თვითონ ახლა გვერ მოთხოთ მას ყველაფრის სხვა დაკეთებას და ალბათ ეპატიებად კიდევს, მაგრამ ისეთ რთულ გარტყლებს ვიღებთ ხოლმე ხშირად, როგორც არის ჰემატომები ქვემო და ზემო კიდურებზე, როგორც არის ალო ხო ის ხო? კარგი, კი, აქ. ხო.
როგორც არის ჰემატომები, როგორც არის სისჩაქცევები თავის ტვინში, მუცლის ღრუში, გულმკერდის ღრუში, იმიტომ რომ გამათლებლების არასწორად მიღება და არ კონტროლი იწვევს სისხლის სისხლდენას. ამიტომ ყველას ურჩევ ჩვენ მაყურებელს, ვინც ამ გადაცემას მოისმენს, რომ არანაირად არ დაიწყონ თვითმკურნალობა მითუმეტეს გამათხლებლებით. დაჟე იმ შემთხვევაშიც კი თუნდაც, როცა აქამდე უკვე იღებდნენ და დოზირებაც იციან, იმიტომ რომ დიდი ხანია გასული, უკვე ორგანიზმი სხვანაირად იმოქმედებს ამ პრეპარატზე. შეიძლება უფრო კარგი მკურნალობაა გამოსული და მიმართეთ ექიმს და დაურეკეთ, თუ ვერ მიდიხართ, დაურეკეთ, ხო, ეხლა მითუმეტეს კომუნიკაციის საშუალება უამრავი არსებობს დღევანდელ ცხოვრებაში სამყაროში. ამიტომ არ მიიღონ და თვითნებურად წამლები. რაც შეეხება თუ როდესაც მიმართონ პაციენტებს ექიმს, კონკრეტულად მაუნდების თრომოს დაკავშირებით, პირველ რიგში ასე როცა უეცრად შეუშუქდებათ ფეხი. ანუ დილით ადგენ არ ქონდათ და საღამოს დაწვენ ლოგინში არ ქონდათ და დილით ფეხი შეშუპებულია. უეცრად სასწრაფოდ ექიმთან უნდა დარიგოთ. თუ ფეხი შეშუპებულია და სუნთქვა გაუზნელდათ სწრაფად ამ დროსაც. შეიძლება ფეხი შეშუპებული არ იყოს, მაგრამ სუნთქვა გაგიზნელდათ, ხო? აუცილებლად ექიმს უნდა დაურეკოთ და სასწრაფოს დაურეკოთ. სასწრაფო შევა დაიგვიანოს დევანდე პირობებში, მაგრამ თქვენ თონა მიხვიდეთ ექიმთან დაურეკოთ მაინც. ეს არის ძირითადად. ნუ შეშუპება, ძლიერი ტკივილი როცა იწყება და სუნთქვის გაზნელება, ეს სამი ძირითადი ამ პრობლემის წესი. გასაგებია. მადლობა ლევანდა, რომ აღნიშნოთ კიდევ აი პრევენციის მიზნი თუ არის რაიმე წინასწარ რომ ვთქვათ გააკეთონ პაციენტებმა, ასე ვთქვათ ადამიანებმა, ან კვებინციისა პრევენციის მიზნით რომ არ გართულდეს ეს ყველაფერი. რაც შეეხება მაუნების თრომბოზის პრევენციას, ძალიან მარტივია პირველ რიგში იმ ადამიანებს, რომელსაც აქვს ქრონიკული ვენური დაავადება და ესე იგი უფრო ასე ვთქვათ და ის ადამიანები, რომლებიც არიან რისკის ჯგუფში, კიდევ ერთხელ ჩამოთვლი, როგორც არის ტრამული დაზიანება ქვემოკიდურების ხერხემლის არის, რომ მოძრაოთ რო არიან მოტეხილობები, ეს იქნება გადატანილი ოპერაციები, ეს იქნება წოლითი რეჟიმი, დიდხანს მგზავრობა, ხო? უნდა ატარონ ელასტიური ტრიკოტაჟი. ეს არის ეს იქნება ჩულკი, გეტრი, ამბინტი აუცილებლად. აქტიური ცხოვრების წესი, დიდხანს ჯდომა, დიდხანს დგომა რეკომენდირებული არ არის. უფრო უნდა იარონ ვარჯიში მაგალითად, ხო? და ის ადამიანები უკვე რომლებიც აქვს გრულის ქრონიკული უკმარისობა და ისედაც იმყოფებიან ანტიკოაგულანტი ან ანტიაგრეგანტი, ხო? ელემენტარული ჩურქის ჩაცმას უკვე მიწვაც უკვე პლუს კარგი იქნება, რომ არ განვითარდეს მეოვნების თრომბოზი. მაგრამ ყველანაირად რომ შეასრულოთ და ეს რეკომენდაციები შეიძლება დაგემართოს დაავადება და ამ სხვას უკვე უნდა მიმართოთ ექიმს, რა თქმა უნდა, იმ სიმპტომების შემდგომ რაც ჩვენ ჩამოთვალეთ. კიდე დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ დღევანდელ ამ კოვიდის პირობებში და ამაზე ალბათ ვისაუბრებ. თუ კი, ანუ აი ზუსტად შემდეგი ჩემი კითხვა იყო, ეხლა პანდემია არის კორონავირუსთან დაკავშირებით, ანუ სოფლიოს უკვე ბესმის რა ვენებთან დაკავშირებით პრობლემებით, რომ ანუ ერთ-ერთი რისკ ჯგუფები არიან. აი ისინი მათ ვისაც ხმა ვენური თრომბოზი აწუხებ და ამ პერიოდში არის კორონავირუსი, აი რამდენად საშიში არის მათთვის ეს დაავადება და როგორ უნდა თქვა ავარიდოთ თავი მოწესები და ისინი ვიცით კანონები ასე თქვა ძირითადად აძგვესმის, მაგრამ აი მათთვის რამდენად საშიშია და როგორ უნდა მოხდეს მათ გაფრთხილება. ესე იგი, რაც შეეხება COVID ინფექციას და დღევანდელ მდგომარეობას, პირველ რიგში უნდა თქვა, რომ იმ ადამიანებსაც კი, რომელსაც დაუდასტურდათ COVID-ი და სიმპტომები არ აქვთ, ხო? რამე კონკრეტულად რომ დაჭირდეთ რამე ანტიკოაგულანტების დანიშნვა თუ აქამდე არიღებდნენ, ხო? რეკომენდირებული არ არის ჩვენ დღევანდელი სახელმწიფოს და არა მარტო ჩვენი სახელმწიფოს მიერ მოწოდებული გაიდლაინები. არ ჭირდებათ ვთქვათ მაინც და მაინც ფლაქსიპარინის ან ვარფარინის ან სხვა რომელიმე ანტიკოაგულანტის დალევა. მაგრამ თუ აქამდე სვავდნენ ანტიკოაგულანტებს, ხო? და ან კოვიდის შეხვდათ, ან არ შეხვდათ, მაგრამ ხო? მაშინ ჩვეულები ვაგრძელებთ. მაგრამ იმ პაციენტებს, რომლებსაც აქვთ COVID ინფექცია და რომლებსაც სიმპტომები ვითარდებათ, მაშინ უკვე რეკომენდირებული არის ხოლმე, რომ დაიწყოს ანტიაგრეგაცია ან ანტიკოაგულაციური
მკურნალობა პაციენტებში. და თუ პაციენტი უკვე გამოჯამთელდა და გამოეწერა კლინიკიდან, იმასაც არ ჭირდება კიდე პლუს ბევრი გაიდლაინით არ ჭირდება ანტიკოაგულანტების მიღება, მაგრამ ამერიკის რამდენიმე კლინიკამ დადო გაიდლაინები, რომ ის ადამიანები, რომლებიც იმყოფოდნენ ხელოვნურ ვენტილაცია სუნთქვაზე და შემდეგ გამოჯამთლდნენ და გამოეწერენ, ერთი თვის განმავლობაში მაინც იღებენ ხოლმე ანტიკოაგულაციურ თერაპიას. მაგრამ ჯამთელ მოსახლეობას, რომელსაც არც კოვიდი აქვს, არც და დადასტურებული ხმოვნების თრომბოზი, ხო, და ექიმს არ დაუნიშნია არაფერი მათთვის, თვითნებურად ანტიკოაგულაციური მკურნალობის ჩატარება, ეს იქნება ვარფარინი, ჰეპარინი, ნებსარელტო გინდაც, ან ფრაქსიპარ, ნებისმიერი, არ არის რეკომენდირებული თვითნებურად არანაირი მკურნალობის ჩატარება. ერთადერთი ბევრი სითხის მიღება აქტიური ცხოვრების წესი და იმ წესების დაცვა, რაც არის მოწოდებული თანამედროვე ცხოვრებაში. და ერთადერთი კიდე, ვისაც აქვს მკურნალობის თრომბოზი და მკურნალობდით, ჩვეულებრივ დოზების გაზდაც არ გინდათ, როგორც ვსვავთ, ისე უნდა გააზრდოთ მკურნალობა. იახი, მეტად რაღაც მოსახლეობა შეშინებულია განსაკუთრებით ხა ვენების პრობლემებთან ბიზნეს აწუხებს, უკვე წინასწარ იღებენ პრევენციის მიზნით, მე ჩვენ შეათ ქონია შემთხვევა და ამიტომ არა, პრევენციის მიზნით ერთადერთი რაც შეიძლება გავაკეთოთ, ის არის, რომ თუ ანუ ორგანიზმი, ესე ვთქვათ, მოვამზადოთ კორონა ინფექციისათვის, ანუ იყოს მზა და ძლიერად ორგანიზმი შევსებული ყველა საჭირო ელემენტისაგან და ვიტამინისაგან, რომ უფრო მარტივად მოხდეს COVID ინფექციის გაატარა. მაგალითად, ეს არ არის მეგულის საიდუმლო ყველგან იწერება, რომ ვისაც D ვიტამინის ნაკლებობა აქვს, უფრო ძიმედ გადააქვთ ეს დაავადება, ვისაც მოკლედ ზოგადად ვიტამინების ნაკლებობა, ვისაც აქვს არასოთქმეობა, უფრო რთულად გადააქვთ ეს ინფექცია, მაგრამ მაინც გადააქვთ. მაგრამ თუ ეხლა ჩვენ შევავსოთ ორგანიზმს ამ ვიტამინებზე, კარგად იკვებებით, თუ დასამატებელი იქნება რამე, თქვა მედიკამენტის სახით, უკვე თქვენი ოჯახის ექიმი დაგიმატებთ და ეს C ვიტამინი იქნება, D ვიტამინი იქნება, თუ B ვიტამინი იქნება, რა თქმა უნდა, ეს პირიქით კარგია ორგანიზმისთვის. მაგრამ ეს უკონტროლოს დალევა ვიტამინებისიც არ შეიძლება, იმიტომ რომ მე ჰიპერვიტამინოზი ვითარდება და ის თავის პრობლემაა კიდე. ამიტომ მაინც ისეთი უწყინარი ნივთიერებების მიღებაც კი, როგორიც არის ვიტამინები, ელექტროლიტები, ხო? თან ელექტროლიტებს რაც შეიძლება მით უმეტეს ჰიპერტონიკებში და მოხუცადა ანუ ფანტაზმი ადამიანებში უფრო საყურადღებოთ უნდა იყოს დანიშნული და მაინც ჯობია ხოლმე, რომ თუნდაც ეს ნივთიერებები კიდევ ერთხელ როგორც არის ვიტამინები და ელექტროლიტები, ჯობია რომ შეთანხმებული იქნას მკურნალ ექიმთან და გააზრებული იყოს ამ პაციენტს, ჭირდება თუ არ ჭირდება და შედეგს უფრო მიცემს, გაქვს თუ არ ყოფილს. გასაგებია, მადლობა ლევან კიდევ ერთხელ ხელგადაცემის გამოყენებაში, არა ეს ჩემო მომისმინეთ თქვენგან, მაგრამ აი შემაჯამებლად კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ მსმენელის და მაყურებლისთვის, რა რჩევთ და რეკომენდაციებს მიცემთ, აი ესე ვთქვათ, საბოლოოდ რა გაითვალისწინან და როდის უნდა მივიდეთ ფასთან ეკიპთან და დავასრულებთ. ნუ კარგი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ კითხვისთვის. პირველ რიგში გამეორდები, ალბათ ძალიან ბევრი მოუწოდეს ხოლმე, კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ დავიცვათ ის წესები, რასაც გთხოვენ, რომ დავიცვათ. ვატაროთ პირბადე, დავიბავოთ ხშირად ხელები და ეს თავშეკრის ადგილებიდან თავი შევიკავოთ დროებით, თან მით უმეტეს ეხლა და უფრო დავიცვათ ჩვენი ხანდაზმული ნათესავები. კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ამ ვიტამინების და იმის მიღებას, მივიღოთ ოღონდ ექიმის მეთვალყურეობის პირობებში. რაც შეეხება ვისაც აქვს ქრონიკული ვენური დაავადება, ვისაც აქვს გაკეთებული ვენებზე ოპერაცია, ან ვინც აპირებდა ჩემ პაციენტსაც მიმართა კიდე აქედან რამდენიმე ოპერაცია გადაუდეთ, ხო, აქვს გასაკეთებელი ოპერაცია და ან არ აქვს, მაგრამ იმყოფებია მკურნალობაზე, უნდა პირველ რიგში შევინარჩუნოთ სიმშვიდე, დავისვათ წესები, ვატაროთ ელასტიური კომპრესია, შევასრულოთ ექიმის დანიშნულება, რაც არის დაწერილი და არ გვინდა დამატებით ჩვენგან მოძიებული გამათხელებლების და ნივთიერებების მიღება. მივიღოთ ბევრი სითხე, ვატაროთ ელასტიური კომპრესია, აქტიური ცხოვრების წესი, თუ ვერ გავდივართ გარეთ სახლში ფიზკულტურის შესრულება და ასე შემდეგ. გასაგებია.
მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ და ჩვენს მსმენელს საკმაოდ საინტერესოს ჩვენ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. მე კი ჩემს მსმენელს დამაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში საუბრობდით ღრმა ვენების თრომბოზზე, თუ რა არის იგი, მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება მისი მკურნალობა და როგორ ავიცილოთ თავიდან ის დაავადება. ერთი თხოვნა მაქვს, თუ შეიძლება ბოლოს ჩემი ტელეფონის ნომერი დავტოვოთ და თუ ვისმე ექნება რამე კითხვა, არ არის, არ მოერიდოთ დარეკვა, უპასუხებ, რა თქმა უნდა უფასოდ, არანაირი პრობლემა არ არის და მიცემ რეკომენდაციებს, ну, რაც შეიძლება ტელეფონის საუბრების ფარგლებში და მოკლედ მაქსიმალურად დაეხმარებით თვალს. კი ბატონო, გასაგებია, მადლობა ლევან კიდევ ერთხელ. და შეგიძლიათ მიმართოთ ლევანს ჩვენ მოგაწყვეთ მის საკონტაქტოს, ვისთვისაც სასწრაფოდ სურვილი იქნება, ვისი სურვილიც იქნება. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო კლინიკა მეტაბოლიზმის კონტროლის სისხლძარღვთა ქირურგი ლევან გოგლიაშვილი. მე მომდენო ხუთშაბათამდე დაგემშვიდობთ ნახვა. გაგავრცელდებით.